სახელითა მამისა და დაძისა და სულისა წმინისათა. ამინ. ჩვენთან არს ღმერთ. არს და იყოს. დიდება და მადლობა ღმერთს თითოეული ჩატარებული წერისათვის. ჩვენი დამსახურება ნამდვილად არ არის ის, რომ ჩვენ ან წირვის ჩატარების საშუალება გვაქვს, ან წირვაზე დასწრების საშუალება გვაქვს. ეს არის ღვთის მადლი, რომელი მადლი ჩვენ მოგვენიჭა ღვთის მოწყალების გამო და არა ჩვენი დამსახურების გამო, და რომელ მადლსაც სჭირდება გამოყენება ჩვენს მიერ. გამოყენება იმით, რომ თითოეული წირვის დროს, მით უმეტეს საკვირაო წირვის დროს ან დღესასწაულზე, ადამიანი უნდა ცდილობდეს, რომ ეზიაროს და არ გაუშვას ეს შესაძლებლობა ხელიდან. განა იმიტომ, რომ კვირას ზიარება ან დღესასწაულზე ზიარება რამით აღემატება სხვა დღეს ზიარებას? არაფრით არ აღემატება. ისიც ისეთივე ქრისტეს სისხლი და ხორცია, როგორც სხვა დღეებში. და დედამიწის ნებისმიერ ადგილზე, სადაც არ უნდა ეზიარო, იქნება ეს იერუსალიმში, ათონის მთაზე, თუ რომელიმე სოფელში, უცნობ და ესე იგი თუნდაც პატარა სოფელში, პატარა საყდარში, ქრისტეს უხრწნელი სისხლი და ხორცი ერთი და იგივეა ყველგან. ამიტომ კი არა, უბრალოდ ჩვენ ძირითადად შესაძლებლობა წირვაზე მოსვლის ამ დღეებში უფრო მეტად გვაქვს, კვირა დღეს და დღესასწაულებში. და აქაც თუ ადამიანი იზარმაცებს და არ ეზიარება, თავის სულიერ წრილობებს არ უმკურნალებს, მაშინ როდისღა იქნება ამის შესაძლებლობა? აი, იქიდანაც კი ჩანს, რომ ჩვენ უფრო მეტად ხორციანი ვართ, ვიდრე სულიერნი, რომ აი ასეთი შედარება რომ გავაკეთოთ. ადამიანს რაღაცა რომ ასტკივდება, რომელიმე ორგანო ასტკივდება, ის დროთა განმავლობაში და ძალიან მალეც ყველაფერს ზედმიწევნით სწავლობს, ესე იგი, რა წამალი უხდება ამ ავადმყოფობას, რა სიმპტომებს შეიცავს ეს დაავადება, რომელი მკურნალი, ანუ რომელი ექიმია უკეთესი, რომელ ქალაქში, რომელ საავადმყოფოში. ეს ყველაფერი თითქმის ზეპირად ვიცით ხოლმე. მაგრამ ჩვენი სულის შესახებ არაფერი არ ვიცით. აი, რომელი წამალია იმ სნეულებისთვის ჩვენ, რომ სულიერად გვაწუხებს უფრო კარგი, რომელ მოძღვარს აქვს ამა თუ იმ ცოდვასთან ბრძოლის უფრო მეტი გამოცდილება, რომელ ქალაქშია, თუნდაც საქართველოს მეორე ბოლოში იყოს, ესე იგი, თუ შენ გძნობ, რომ ეს გაწუხებს და იცი, რომ ეს შენ დაგუპავს, იქაც ჩახვიდოდი და იქაც მოიკითხავდი. მაგრამ ეს იმას კი არნიშნავს, რომ ჩვენ დავდივართ ხშირ შემთხვევაში ამა თუ იმ ბერებთან და იქ ლოცვას გიკითხავენ. ეს ცუდი კი არ არის. მთელი ქვეყანა მიაწყდება, ესე იგი, ერთ ადამიანს და გონიათ, რომ ის არის მაცხოვარი. ის, რასაც ლოცულობს, ეს ძალიან კარგია. მაგრამ ადამიანს ხშირ შემთხვევაში არ უნდა აღსარების თქმა, არ უნდა ზიარება, არ უნდა რომ ილოცოს, არ უნდა მარხვა შეინახოს. და ეს თითქოს იოლი გამოსავალი მოძებნეს. აი, წავალ იმ ბერთან, ის ლოცვას წამიკითხავს და არ იქა კარგად გავხდება. ეს არა ჯანსაღი და არა ქრისტიანული დამოკიდებულება. აი, შენ თუ იმარხულებდი, აღსარებას იტყოდი, ხშირად ეზიარებოდი და დამატებით კიდევ წახვიდოდი იმ კაცთანაც, იმ ღვთისცათნო კაცთანაც და ისიც ილოცებდა შენთვის, ამაში ცუდი არაფერი არ იქნებოდა. მაგრამ მარტო იმის იმედად, რომ მე არაფერს არ ვიზამ და წავალ და ის მიშველის, ეს არის ძალიან დიდი სისულელი. ის კი არა, ანტონი დიდი ამბობდა, თვით ანტონი დიდი, რომელიც არის შუქურა მართლმადიდებლობისა, შენ თუ არიზრუნე შენ სულზე ანტონი დიდმაც, რომ ილოცოს შენთვის, არაფერი არ გეშველება. და იმაზე დიდ ჩვენ დღეს, მე მგონია, რომ ვერ მოძებნით, რომ იმან ილოცოს და ჩვენგან ყოველგვარი ღვაწლის გარეშე ჩვენ რაიმე გეშველოს. მაგრამ მე ვსაუბრობ იმაზე, რომ ჩვენ არც კი ვიცით
რაკთ კივა სიგნით სულიერად რა გაწუხებს? აღარ ვამბობ იმაზე, რომ ამ ტკივილზე დასადების ალბუმი არ ვიცით რა არის, კურნალი არ ვიცით სად მოძებნოთ. იმიტომ რომ ჩვენ ძირითადად უფრო ხორციელი გვაწუხებს. აი მაგალითად, მე თუ ვარ შურიანი, რატომ არ ვიცი, რომელი წმინდა მამა რას ამბობს ამ ცოდვასთან დაკავშირებით, როგორ გამოვიდე მე ამ ცოდვიდან? მე თუ ვარ ნაყროვანი, თუ ვარ მრუში, ან სახარება რას ამბობს, ან წმინდა მამების ნაწერებში რა წერია ამ ცოდვებთან დაკავშირებით, რომ როგორი საშინელი ცოდვებია და როგორ მეშველება მე? ანუ წამალი რა არის ამ ყველაფრის? რითი უნდა გამოვიდე აქედან? რატო არ ვიცი მაშინ? ის კი არა, აი გუშინ რამდენიმე თქვენგანი აქაც არის, გეკითხებოდით, რომ 12 მოციქული ჩამოთვალეთ მეთქი და 12 მოციქული 20 კაცში ვერ მოაგროვეთ, ესე იგი, რომ 12 მოციქული, ეხლაც რო გკითხოთ, მე დარწმუნებული ვარ, რომ შეიძლება ერთმა ან ორმა იცოდეს 12 მოციქულის სახელი. ეს არის სირცხვი. და იმის იქით აღარ ვამბობ სხვა რაღაცაზე, იმიტომ რომ ქრისტიანმა სახარება ისე უნდა იცოდეს, რომ აი მაგალითად რაღაცა სიტუაცია შეგექნა ცხოვრებაში და არ იცი როგორ მოიქცია და უნდა გაიქცენო, აბა სახარებაში რა წერია? შენ ხო გინდა უპირველეს ყოვლისა, რომ ღვთის წინაშე სწორად მოიქცე, ღვთისმიერად მოიქცე. აბა გაიხსენებდა უნდა, რას მეუბნება სახარება ამის შესახებ? უფალი რას ამბობს? მოციქულები რას ამბობენ? და არა მარტო ერთი ადგილი, არამედ იმის შესაბამისი პარალელური ადგილები უნდა მახსენდებოდეს, რომ აი წმინდა წერილი ამას ამბობს და ჩემი გადაწყვეტილება უნდა იყოს დაფუძნებული წმინდა წერილის სიტყვაზე, ღვთის სიტყვაზე. და მაშინ იქნება უშეცდომა. ჩვენ ამა თუ იმ ცხოვრებისეულ შემთხვევაში ჩვენი წარმოდგენებით წყვეტთ აი ამ საკითხებს. და ეს, რა თქმა უნდა, ღვთისთვის მოსაწონი რანაირად იქნება. და სახარების იქით უნდა მახსენდებოდეს, რას ამბობს წმინდა იოანე ოქროპირი, წმინდა ბასილი დიდი, გრიგო ღვთისმეტყველი, აი ესეთი წმინდა დიდი მამები, ეფრემ ასური რას ამბობს, კირილე ალექსანდრიელი, მათი ნააზრევი, ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ღმერთს სათნო ეყვნენ, ანუ ღმერთს მოეწონა მათი ცხოვრება. ეკლესია მოიწონა მათი ნააზრევი, მათი სიტყვა და დადო როგორც მაგალითი და როგორც სწავლება, რითაც ადამიანი უნდა გადარჩეს. აბა ამა თუ იმ პატერიქში, მამათა ცხოვრებიდან ამონარიცი, როგორ მოიქცა ესა თუ ის ბერი, ესა თუ ის ერისკაცი, რომელიც ღმერთს სათნო იყო? ეკლესიამ ესეც დაგვიდო ჩვენ მაგალითად. აი ასე უნდა მოიქცე, თუ გინდა რომ გადარჩე. და ჩვენ როდესაც ჩვენ დაგვიდგება განსაცდელი, ანუ განსაცდელი რა არის? გამოცდის წინაშე დავდგებით. გვახსენდება სახარებიდან ადგილები, რაც ამ კითხვაზე პასუხობს, გვახსენდება წმინდა მამათა ნაწერებიდან ის სიტყვები, რაც აქედან გამოსავალს გვაჩვენებს, ან გვახსენდება რომელიმე მამათა ცხოვრებიდან, წმინდანთა ცხოვრებიდან ეპიზოდი და მაგალითი, რაც მან გააკეთა ჩვენთვის სამაგალითოდ. სამწუხაროდ არ გვახსენდება. და აბა სწორად როგორ გავაკეთებ ჩვენ? აი მაგალითად ადამიანს რაღაც ცოდვა დაემართა და ეხლა ერიდება აღსარებაზე მისვლა. გავა ერთი კვირა, გავა ორი კვირა, სამი კვირა და კიდე უფრო უჭირს მისვლა. არადა რომ გაეხსენებინა რას ამბობდა ამასთან დაკავშირებით სახარება, წმინდა მამები რას ამბობენ, როგორ მოიქცნენ? ის არამც თუ ერთი და ორი კვირა მაშინ ადგებოდა და წავიდოდა და რაც უფრო დიდი იქნებოდა ცოდვა, მით უფრო მალე მოინდომებდა მოძღვრის ნახვას და გულის გადაშლას და აღსარების თქმას. აი ეს აქ ჭირს ჩვენ დღეს. მერე გავა ერთი წელი და თან რა ხდება? ის ცოდვა რაც შენ დაგემართა, კი არ იკლებს, პირიქით შეიძლება ითქვას არითმეტიკული პროგრესიით იმატებს. და როგორ მოიკლებს? შენ რითაც უნდა გემკურნალა ის აღსარებით, ზიარებით, ამ საშუალებას არ მიმართავ, გერიდება, ცხვენია და
რისი წვენია? ეშმაკის ფიქრებია ესენ. როგორც ამბობენ, როგორც სახარება ამბობს უბრალოდ, ხე ناقოფით შეიცნობა. რა არის იმის ناقოფი, რომ შენ გერიდება? ناقოფი ის არის, რომ კიდევ უფრო მეტად გადადებს შენ სახსარებას. კიდევ უფრო მეტად გაიზრდება ცოდვა. და კიდევ უფრო მეტად მეરે შეგწყობა მისვლა. ესე იგი, ამ ფიქრების ناقოფი არის, რომ შენ ეკლესიურ ცხოვრებას მოშორდე. ესე იგი, საიდან არის ეს ფიქრები? ხო უნდა დაფიქრდე რა. ეს ფიქრები ღვთისგან არ არის, იმიტომ რომ სულიწმინდა თავის თავს არ ეწინააღმდეგება. ღმერთ იმისგან არ მოგიწოდებს, რომ შენ ახლა მოგერიდოს და არ მიხვიდე მოძღვართან. ზოგადად, რა თქმა უნდა, სირცხვილი როგორც ასეთი ცოდვისგან შემოვიდა ამ წუთის სოფელში. პირველად ადამსა და ევას მაშინ შეცხოთ, როდესაც ცოდვა ჩაიდინეს და ნახეს, რომ შიშვლები არის. მაგრამ აი ის სირცხვილი, რომ მე აღსარებაზე მივიდე, ეს უკვე არის ეშმაკისგან. იმიტომ რომ ვაჟკაცობა ის არის, რომ შენ ადგები და მიხვალ შენს მოძღვართან. ეშმაკი ცდილობს, ყველანაირად ცდილობს, რომ შენ როგორმე ჩამოგაშოროს ეკლესიურ ცხოვრებას. ათასგვარი ხრიკებით, ათასგვარი საშუალებით, ზოგს საქმეს გამოუძებნის, ზოგს რაღაცას აადგიებს, ზოგს მოაჩვენებს, რომ ძალიან დაღლილია, ზოგს სულაც სტუმარს გაუგზავნის, დიდი ხანი რო არ უნახია და აბა როგორ წავიდე ახლა. არადა უფალი ამბობს, რომ ვინ შეიყვარებს დედას, მამას, შვილს თუ ძმას, ჩემზე მეტად ის არ არის ჩემი ღირსი. არამედ შენ უნდა მოიბოდიშო და თუ რაიმე ისეთი არ არის, რომ ავადმყოფია და შენგან წამლის მიწოდება და ყურადღება ჭირდება, უნდა დატოვო ის ორი საათი და უნდა წამოხვიდე, ან ისიც წამოიყვანო წირვას. ვიღაც რომ მოისმენს, თვითონ მიხვდება, თავს გადაიპარსავს, ესე იგი, და ერიდება მერე ხალხთან გამოჩენა და ამით ეშმაკი სარგებლობს. ეშმაკი ჩააგონებს ჯერ და მერე თვითონვე სარგებლობს ამით, რომ ყოველ შემთხვევაში რაღაც მიზეზი გამოუძებნა, რომ არ მოეყანა ახან. რა მნიშვნელობა ეშმაკისთვის, რა მნიშვნელობა აქვს შენ რითი დაგაკავებს? რითი მოგწყვეტს შენ წირვალოცვის ლოცვაზე წასვლას? რა მნიშვნელობა? მაგრამ მნიშვნელობა ჩვენთვის აქვს. გავა დღეები, ჩვენ ფიქრობთ, რომ მოდი ამ კვირას არ ვეზიარები. თითქოს ვიღაცამ ხელწერილი დაგვიდასტურა, რომ იქით კვირა აუცილებლად მოგივა. ამ კვირას რო არ ეზიარები, რა იცი იქით კვირა მოვა? ამ მარხვას თუ არ შევინახავ, ფიქრობ, რა იცი, რომ სხვა მარხვის შენახვის შესაძლებლობა კიდევ მოგეცემ? არ იცი. ყოველდღიურად ჩვენ გამოდივართ სახლიდან, ტრანსპორტში ვჯდებით. რამდენი შემთხვევა ხდება, რომ ადამიანი სახლში ვეღარ დაბრუნებულა? არამედ ყოველი ზიარების დროს ადამიანი ისე უნდა ეზიაროს, თითქოს ბოლო ზიარება. აი გახსოვთ, როდესაც შაჰაბასმა გარეთში 6000 ბერი აწამა, აღდგომა ღამეს, ეს ბერები თხოვდნენ, რომ დაგოცადე ჯერ ვეზიაროთ და მერე რაც გინდა ის გააკეთე. ამ ბერებმა ზუსტად იცოდნენ, რომ ვინც ეზიარებოდა, გამოვიდოდნენ ტაძრიდან და იქვე თავის კვეთდნენ. იცოდნენ, რომ ეს ბოლო ზიარება, ბოლო წირვაა. წარმოედგინეთ ახლა, როგორ გულით იქნებოდნენ ამ წირვაზე, როგორ გულახდილნი იქნებოდნენ აღსარებისას. იცოდნენ, რომ ეს ბოლო აღსარება, ამის იქით თავდება და ფიქრობენ, ემან რამე არ დამჩეს სათქმელი, რითაც მე შეიძლება დავიღო. აი ადამიანი ასე უნდა იყოს, აღსარებაზე რომ მიდიხარ, უნდა ფიქრობდე, რომ ეს არის ბოლო აღსარება. ანუ ისე უნდა თქვა, თითქოს ბოლო, ისე უნდა ეზიარო, თითქოს ეს ბოლოა და ამის იქით შეიძლება აღარ იყოს. ეს ხო რეალობაა, ეს ხო რაღაც ის არ არის. ყოველდღიურად რამდენი ადამიანი გარდაიცვლება? ამას წინათაც გითხარით, ახლა აღარ მახსოვს ეს ციფრები სტატისტიკურად. ყოველ წუთში რამდენიმე ადამიანი მიდის ამ ქვეყნიდან? ყოველ წუთში. მსოფლიო მასშტაბით თუ ავიღებთ,
ყოველ წამის მეასეთში რამდენიმე ადამიანი გარდაიცვლება სტატისტიკურად რო ავიღოთ. რა ვიცით რომ ჩვენ არ ვიქნებით იმ საათში ჩვენ არ დაგვიძახებით. ამის გარანტია ჩვენ ხო არ აგვაქვს. ამიტომ რაც შეგვიძლია ის უნდა გავაკეთოთ. თუ შეგვიძლია რომ მიხვიდე და თქვა აღსარება, აღარ უნდა გადადო ის. ის სიცხვილი უკან უნდა მოიტოვო და როდესაც აღსარებიდან გამოხარ, მიხვდები რომ როგორ ესე იგი გამარჯვებული ხარ იმის გამო რომ შენ ამ ფიქრებს არ დაუჯერე. რა უნდა იყოს ისეთი, რითი უნდა გააკვირო შენ მოძღვარე, რა განა თვითონ ცოდვილი არ არის? ან არ მოусმენია ჯერ ისეთი რამე, რაც შენ უნდა უთხრა აღსარებაში? ასე რომ აი ღმერთმა მოგანიჭოს ჩვენ ძალა, რომ ჩვენი დრო, რაც ღმერთმა მოგცა, სწორად გამოგვეყენებინოს. როგორც ითქვიან, ჩვენ ცაიტნოტში ვართ. დრო იწურება უკვე. დრო უხვად კი არა გვაქვს, არამედ იწურება. ჩვენი დრო არის დათვლილი და იწურება. ჩვენ იმდენი მოგვეცა, რამდენი ჩვენი სულის გადარჩენა სჭირდება. და ჩვენ თუ ამ დროს გამოვიყენებთ მხოლოდ გართობაში, დროსტარებაში, სიზარმაცეში, ან თუნდაც შრომაში, ხორციელ შრომაში და სულისთვის არაფერს არ დავტოვებთ, ეს დრო ამოიწურება ერთხელაც იქნება. ამიტომ აი ვიდრე ამოიწურებოდეს ეს დრო, თხოვოდ ღმერთს რომ სწორად გამოგვაყენებინოს. ეს არის ღვთისგან მონიჭებული ტალანტი, ნიჭი, რომელიც ადამიანმა მიწაში არ უნდა დაფლას, თორემ მოეკითხება ამის გამო. შეიძლება ყველაფერი დაკარგოს, ჯანმრთელობა დაკარგოს და კვლავ აღიდგინოს, ფული დაკარგოს და კვლავ გამოიმუშაოს, მეგობარს აწყენინოს, დაკარგოს, მაგრამ რაღაცნაირად სინანულით კვლავ შემოირიგოს. მაგრამ რაწამს ჩამოკრავს ის საათის ის არის და გაივლის, ის უკან ვეღარ დაბრუნდება ვერაფრით. დაკარგული დრო ვერაფრით ვერ დაბრუნდება უკან ისე. ამიტომ ღმერთმა ძალა მოგცეს, რომ ეს დრო გამოგვეყენებინოს სწორედ. ღმერთმა დაგლოცოთ და გადახარდოთ.